გამომშვიდობის. საღაბო შემოვლა ბორჩი. რაღაც ნიავია და მე მგონი სიმათ უნდა შეცივდეთ. მოსაღაბოთ. უკვე ბოლოსკე გავედით. სარეცხი დაირეცხა ერთი პირი, ერთი პირი ეხლა რჩება. ჩემი კასტუმი თავარი, იმიტომ რომ ცივა. საკმაოდ გრილა. Ну. Лайтат. ეხლა ისინი უნდა ჩავაბინაო. აი ეს. არა თბილია, ვერ ჩავდებ. არა, თილთილებია. ნაგებობ კადება, ყდება. ფუფულები. თბილია. ოს. უი. ერთი პირიც გაირეცხება და всё. მორჩა. ელი დღე. ეხლა უნდა ავან თუ აბანო. წეღან არ ვაპირებდი აბანოს, იმიტომ რომ ზე იყო და მეთქი შეცვიდებიან და გამოცვიდებიან უცბად, მაგრამ უნდა ავანთო. ნინოს არ დავბან დღეს. ნინოს ალაგალა გავალაღლაღებ და ეგ იქნება. არც აქ გვინთია ფეჩი, იმიტომ რომ თბილოდა. თან მთელი დღე გარეთ ვიყავით, მედაბლა საჭმას ვაკეთებდი და პლუს პურს. ხოდა მოკლედ, მე საწამეჭირა. უკან გადადის. ხოდა მოკლედ, აქ გათბობა გამოვთეთ, ცოტა ეკონომიაც გამოგვივი და მაიკაში ვწიო. ჩანს. ხოდა ესე. მაგრამ უნდა ავანთ ახლა აბანო, იმიტომ რომ გრილა და შეულენ და დაიბანენ ბავშვები. ნინოს ხვალე დავბან, ესენი რომ ცეკვაზე წავლე, ხვალე ცეკვის დღეა. დილითარიცი იოანე მიდის თუ არა ეკლესიაში და ხალ შედარებით კი არა, ორმაგათ უნდა თბილი დღე იყოს, რა ვიცი თუ ჩვენ როქვე იმათ თუ ვენდობით ასტროლოგებს, ასტრო არა, ნაშუაში მოკლედ, პროგნოზ თუ ვენდობით, გებიცებით რა აიმ კორონამ. ჯერ ისედაც არ ყავი დალაგებული, მაგრამ მაინც ზოგადად, აი რო ვიცი სიტყვა რაც უნდა ვთქვა, აი რო ვიცი, აი თვალწინ მიდგა იმ სიტყვას ვერ აღმოთქვა პირიდან და მარტო მე არა ვარ, იგი ძალიან ბევრია კორონის ამბავმა, ესე დაგვაუბედურა რომ იტყვია. იმედია დაიმბრუნდება მიხსიერება, ან რაც ამაკ ისიც არ წადერთმეო. აი მე როგორ შევიბი კუდი, დამეშალე ახლა სარეცხს რომ ვერცხავდი და ხო და რას ვამბობდი, ხვალე ორმაგათ კარგი დღე უნდა იყოს და როგორც კი ა გამოთვება, ой მე ეს არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ შემომედგაც უნდა. ყავილები უნდა გავიტანო მზეზე ცოტა ხანი. ძაღლები რომ იყეფებიან, ესე იგი ვიღაცა იძახის, მაგრამ ამჟამად მოელანდათ, არავინ არ იძახის. აი, ფის ვარ შემხედრი, ნეტა ისე კუხნაში ხوار დარჩა თიმად. ძალიან კუხნაში დარჩა მე. და სკამზე იჭდა და ეძინა ძაღან იოანე რო შევიდა. კატა დაგრჩაო? არა მეთქი. ის ხომ აქ დამაგრძელებელი ჩაყოლებული კარებში და კარგად არის ხურება ხოლმე, როცა გაშიერთებული და ამიტომ შეიპარა. ცოტა დავაუთოვე. ცოტა ვიზარმაცე. ამასობაში მოვიდა საღამო. ხო ცოტა გამახსენდა რომ ქათმებისთვის არ მიჭმევია და მე კი გადავხედი ამათ. დასაშვებია. ბარბარე დაათრევს ფოცხს, თავისე დიდი არის და მძიმეა. აქეთ ლაშა ფოცხავს იგით ბარბარე. იოანე აკეთებდა და მომეციო, მეც ნოქნავ და გამოვართვა. გამოვართვა და ეხლა მოკლედ კარგად დაეძინებათ, კარგად აღლილებს. ერთი სიტყვით ეგრია და ეგრე საქმე. მინდოდა დამეხატა, მაგრამ
ai forma ze, mara aver dau xate, ragata veri o xerchi argat, imedia camus tor de baroi si cu te dau am tauro. Uchi kinef smokalita, xaluti, xali sa xelde. Cine a zemit cam, damit cer surat o gishliso la shao xerchi sage baso. Xerchi sage bas, kiar mishlis. Eshi niaro. Icați dau comentarii, mara vitu, ideți, eshi niaro, titebi sa mara dau cebi. Imitor, ce ulebrivi, herhia, ranai, damcavi, saraka, ce ulebrivi, herhia, romel sa tara, peri barieri, arakro, i cam de mitano, angrahaca, mokleta, mec mașinia, simatlerogit, hata, ameviska, etebis dros, ai nahit, helebi, da pe hebi, rogori patarak. Da, da, mașinia, da, magar, nide na didi solul în condar, eșișiț, tot da, da, zlieda, kavaket. Magra, mai în ceșini, ase tu ise, da, mec meșini, sfata șoris, ai se, rov, mașuebi, hol, mi-era gata special, ger, trul, pizza, smoker, hol, mi-a dat, imas vadeb, sadat, helie, saciro, ahlumit, anada, mi-tu, helie, armimak, arvihe de biguerze, arvihe de biguerze, zahalista, efilze, baușuit, da, zahilze, baușuit, ilze, suro, da, inhos, cu ana, mogla trăța, hertan, varda, trul, mi-e pane, hertan, mușop. Sau ar putea să lucreze, dar magita e mai ușoară. Romidis xonme, metz cabedula tu ești prea ușor. O da, așa. Romova xonme da dai n-a xaf dragata. Memit cu iacatu, da n-a xot. Caiulis. Caiulis xonme. Ha, vikide sac idebi imisam. E xaroi suic idera cu ia. Mirot, mrat, mi-e pran, vezi, ia lui Cihol. Ce e pran, e pran? Ca să arăbe pisac, idi, o pizar, mindaro, decorație, ca o cheto, ca să arăbe pisac, idi, sunt magra, mare, mi-e idia, anu, eseni, ui, ide, eseni. Magra, mare, mi-e idia, eseni. Răze, ce ne-a ucid? Sac, idi, atrat, sună ca o cheto, des. Magra, ce e, baro, tocit, ca cheto, des, mă voi, sunt nicad, mulac, dne. Abia ți-am zis că Ioanes chide un negaț, a vide netu, ce a vide de pe avalo, ava guz, guz, guz. Ioane, chide un negaț, a vide. Rato. Ai să urchinisi scamu e gamuare, cu da saruaș, capiru urchinisa. Ta patara un gaidos, nino curt ca șei carimet, hogit care su clavebo. Cu da stan romei sa de urchinis carada. Martar urchinis carada, s-a dat. Herhi, tsuli, birdabiri, am la helam helam tuaria tu chans, are chans, se tu tare chans, baka, sa da din tuaria, ba, ai ai, ai ai, ma gram ac patara, exoda cum, oh, vei nașit cum te, avi, șei, gram de hașca din tuaria pe ce am antu. Care e daia? Ra. Ra. Suze pe celulă. Ara ușa. Care e da hure? Care e? Isa, rande? Rande, hanși ca am dumă hore, rovi, ce-o dumnă cu ce-o. Ara, ce-o, ara, feriar da, ce-o, ca-ți mi-i dita, e tot metru, ce-o, am tepa, bă, nu stau de bine. Da, bă, nu am avut. Admita. Admita, ca-ți tuhe nu mușa, uite. Vec de biac, ce-mi tis. Ce-mi tis, uic ne biac. Nu da, te-am șuidat. Hoi, este video țavșale. Țavșale, imitoro, gațitla. Gațitla, s-a nami suit ce mi-ar cam ugzavni licodi, ugan da prunda. Țavșale. Honahit. Hobo usmit. Magram, tu ginda tro, mazeti video, birom lebit, hai tot. Arsebovis manzeze, ce mic mnie, dacă mi-e tebi, ovela periari, Facebook, se sur, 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 ovela peri, absolut. Mă interesează dacă adri da blochezi tu simrera, da, da, blochezi simrera. Raga stadia, am mers tot ce vreau, raga stadia. Ai sultă rua. Ioane, ar mi se țuli magaz. Egna jahia la lui. Patarara, deu.
Magazin mokle unda iqos, mokle. Cinme unda idos. Nino, gadadi shen nu dasde droze chkara. Agar natkmeinot ori amogiqon, kho itsi. Tsuli uchiroda. Droze gadadi. An amodi. Ekha miqurebs, ro karebi davkhuro da gadaiparos. Misunda gadavatsales kochori. Ai ucure, te cam cam am chei da ucure. Și nu dacă cam tăros. Aba e chiar drăzi am odi magla. Ce chiar? Chover că drăzi am odi armat cum e vino. Da iba ne chiar bida am odi. Și e nerad ganar desmi sam obzandi. Videde. Videde. Vikale vla bed coada. Vikale ar videde cam o videz. Aval mehla nene da. Mi-am turmovat rău. Șeșeps. Șeșeps ra. Ai pizza de dana duli. Isari. Ceați ce le pierd tuls. Dacă ți-ai dat ce la lașa. Ce la da. Ne gândim eu. Tu ara de ceava cu ochi. Mi-ți de pizza. Movam rău. E gicneba da e gara. Cu ochi. Caga da e glebien. Nu-ți văd dau bani. Da. Da, îți ține bine. Ase jubia. Ide la unde am mitcă. Nanușki. Atâta se sune blăț, a vide Nanușki. Vinț nu hurep, si ți-s Nanușki, vinț. Arita. Nanușki. Petnier da se sune blăț, gisu. Da, ința de, da mi-a zahis. Mi-era opilor. Ioane, stui sta obzahia. Хода раз вамбобди нанушки. Давида დასასვენებლად და მინდა ნანუშკი რომ მაგრად დაისვენო. დალიე, იქეიფე, ხოდა კი კომენტარი იქა და მერე აივანზე გადი. და დაიძახე მეზობლებო, გამოდით უნდა დაგთვალოთ. დაიცადე, გავიყვანწო. ფაფას. ესეც ესე. Amis sezoni, argava, halchnu, ara, nu mai kithevit holmero, magi sezoni, rodis kadiso, argadis. Amis sezoni, suari. Suadri, ceilebari, osholme, magramari, dilita saramoti. Dilita saramoti, sari holme, amis sezoni. Mami vida saročka, romel tuna dauhato, ta una dauhato, Harry Potteri, da Voldemori, zurgi tersmanetiske. Polozaristus. Barbaristus armit cu ea specialul, barbaristus hozalie nu al Harry Potteri, da? Rodau hata mereu da vana. Echatu mozebni surat, iak ceau tau, magas, ras raunde dau hata. Da, e sulimak dau hata, magram, geru dau hata, vise ce cu tau, celebrat un gawak eto, met ce cu tep spitzarze, arabi, geru, bitimitor, e hlau cu ei, treba, saruce, bida, ubralot, fizicurat, verceavete, vidroș. Imitor, saročka sa sakmaut didi khani unda gaachnia nakhatas. Magaliltad sharshan iqo nakhatebi, romelsats moundi 6 saati game. Anu ro daviqve, bavshobi ro davazine 9 saatze, rchebodi 2-ze an 3-ze, nu tsotsota shesvenebebit ai am adgilas vzivar kholmi ak. Am titel magitaze. Ak da tsin kompyuterit. Ce mi s-a mușat copil, ce mi era ei, la șasia. Magram, mă gândesc să sit în are și ziuar, holme, da, hat, abda, mereț, el ca vieni mi-i diuar, da, ucebi, da, mi-i ciube, pahol. Magram, vii, sau leci cu a. Hai să. Hai să rozi, ziuar, holme, era pe ceva în mațuhips. Ismeu, magidam conda, holme, am azi o dină patara, o casa șleli, magram, și așa încă tota. Mere da soarcaus. Echla im soarca zise, atrada, bataratita, arada că trebau. Arar imasi sau soda. Nu am zis. Dar mi-a dat nakii, magna mara ușora, eg Ioane romi vida scola și mașini viride, acurat se da cea midio de holme turkici. Da? Ce mi-a zobel fam na chemoclet, auzi ruga, da, veli sa keci magidei, o gad moșale, stau imet kira ca iragața. Da, mi-veți, mi-i trebuie să-i ceamă condau,
დავაბარენეცდა 28 ლარი მივეცი. Ძალიან მაგარი მაგიდა ესე აკეცავდი გვერდულად მიდგავდი სადმე ის და გამიტყდა. Დიდი სიამოვნებით ვიყიდი კიდე ნეტა ვინდადის კიდე ან იქის დადიან თუ გავიგებ. Იცი რატო გატყდა ერთხელ რაღაც დაბადების დღეზე ბავშვები იყვნენ ჩვენთან მოკლედ იუბილეზე და რაღაცებს ხატავდნენ და პატარა მაგიდები გამოუტანე ესა და ისა და ეს მყარია იმიტომ რომ ხის ძირი აქვს ხის ფეხები აქვს და ის გასაშლელია წვრილი რკინები აქვს და რომ ხატავდნენ ბავშვები ესე იდაყვებით და ისხდნენ და რაღაცას უყურებდნენ ტელეფონში ესე რომ დააწვნენ და ეგრევე ჩაცვიდნენ და ცოტა ხანი გაკაჩა კიდე ერთი წელი იმის მერე რომ გააკეთეს და ეხლა აღარაო სვარკო რომ დავა ყენდო თუ ის არის ისა რას ეძახიან დუტს რო ეძახიან შუაში რო სიცარიელი აქვს და მოკლედ დადნებაო რა ამას სპეციალური რაღა ერთი წუთით მაგიდა მოსგანა მაგრამ რატომღაც ისე ვაქმიდებ შიგნით და ეხლა ნენელა ის პერიოდი იწყება აი კარებს რო გააღებ და ფანჯრებს რო გააღებ და ფანჯრები და რო ზედმეტი ნივთები ცვივა ეგ ყოველ გაზაფხულზე მაქვს ხოლმე ჯერ ეხლა ძალიან დაგვიანდა ამინდების გამო მაგრამ უნდა მქონდეს აუცილებლად აი ზედმეტ ნივთებს რო ყრი ხოლმე სახლიდან თუნდაც ისეთ ნივთს რო ვიცი რომ 2-3 წლის მერე დამჭიდება იმასაც ვაგდებ იმიტომ რომ მერე ვიშოვი თუ რაღაცა ზედმეტია ეგ 1-3-4 წლის წინ დაბლა აი რომ ამბობ ხოლმე რომ პადვალი დასალაგებელი გვაქვს ერთი პადვალი მეთქი ეგ აი სადაც შევიტანე საღებავი და რაღაც მოკლედ ეგ არის მაგარი დასალაგებელი შაშან მედალაშან ვერის უქენით რა მარტო ეგ დაგვჭა ხო და 1-3 წლის წინ ესე შევედი და დავიწყე დალაგება მაშინ ყველანი ერთად ცხოვრობდით ისევს ყველანი და ერთი ბოტები იყო ხოლმე რომელიც ესე წვიმაში რაღაცაში ეცვა ჩემ მამანთილს და იყო გახეული ზემოდან ქვემოთამდე იყო გახეული და 1-3 წელი 1-3 წელს წინ დავალაგე და 1-3 წელი არასწმია უბრალოდ იდო და გადავყა დედა ზუსტად მას წინ არ მომდა იმ საღაბოს ადარიო არ ვთნოდღა მე გაჭრილი რო იყო მეთქი იმ წვანე ბოტები გაჭ ჰო აიქ რო ილაგა მეთქი ხო არ დამინახე არ ვიცი ეძება რო გადაუარა გაბრაზება 1-2 კვირის მერე გამოვტყდი რომ მე გადავყარი არა ისედაც კი იცოდა იმიტომ რომ რაღაცა რო იკარგებოდა იცოდნენ რომ მე ვყრიდი და არა საჭირო და ნახევრად საჭირო ნივთები ვყრიდი და ვყრი ხო და ეგ დღეს იყო ჩემი მამამთილი ყავა დავლიეთ ვიჭორავეთ ერთად და ნინო რო გამოვიყვანე სკოლიდან აი მაშინ მოვიდა მარშრუტკაში შეგხვდა ვიჭუკჭუკეთ ვიჭორავეთ ყავა დავლიეთ და წავიდა ესე იძახიან თუ არა სულ მესმის რომ იძახიან და ესე გავირინდები ხოლმე ფისუნია კატა სადარი ნეტა რო არა ჩანს ესე იგი აი ძგა ფეხი ამ გოგომ და დაწანწალებს წინ დაუკან ოღონდ ეზოს ახლო მახლო ერთი ეგლამჩა უნდა ვაჭამო და ისა კუდა და ტუპი უნდა ტუპის უნდა ვაჭამო დამჩნი აი მე ეხლა მე მაგრამ არ მეზარება ეხლა აბანოს ანთება იმიტომ ნინო არ დავაპანავდა ესენი კიდე თვითონ იზავენ ჩემ სერიალს რომელსაც უყურებ, რომელიც არის 16 სერიანი, ძირითადად კორეული სერიალები, ძირითადი ნაწილი, აი 100-დან 95-98% არის 16-17 სერია. გაველი თითქმის ბოლოში მე 11-ს უყურე. ერთი სერია 10 და რაღაციანია და ამაღამ თუ მალე დაიძინეს ერთ სამ სერიასაც მოვასწრებ. როგორც კი ვთავხონ სერიალს მეძინება ხოლმე. მომერევა ხოლმე ძი და ამომქრება ხოლმე. წითელი მანიკურები გამეცალა გუშინ. გუში რა გავაკეთე კიდე რომ მაგრად გამეცალა.
Nahad, ho, bevri ciuceli, okabebi, oda sa hehi, ragace, dau hehi, da. Kargat kamecala, mere dila sa dau amate kamecala, da. Bavše bi roga uși scola și ce au și eseni. Ezet kamecala. Da, vihmare boluați, tu îndeha barbare unde kamec zau, na deha ce duar, iar kauc zau, da. Hvalice cu daro, moa, am om, olepsa ci toniro. Hvalda ze chiar sa dar mi-e divar, da, o șabat sa țar mi-e urmar. Sam șabat ho scola și nu ți-a uite, da. E cam de mesua sa argavițli, da, isu ne sută pe șilebma. Randeni, smesne o mesua. Ai dati. E ca bazul biscuit, mohtebi. Vidi, ide randeni me pers. Vedeți, nu gătăm bolul drus. Adri ar fi avut chol mechel. Este zan, echla zan, zan, zan. Nu vei găru zlep. Rocur gătărat. Mesar tot gătărat cu chelia nu vars. Magram moment ce își lămăzit cam bizar de bahon. Meri al minte da. Cera să ne mergă să sad miu a cove bahon dar dam tot de. Meri David cel chol mesu de taze. Mocul epșchi le zian vars manicuri. Azri ara chol meru tavi. Să iratom gat zvelve guepi să ne magrat mocul e mag să ne ai nahas roit cu nahevar centimetri zert, randemne milimetri, iar gamezer de bahon meti ori sami milimetri, vervitan hon me manicurs. Hoda, ehla, iot sa tho, ismev dimem și la kismeri, maril alcit obdihel, sta dan magrat gami mag, da isero, a uci tu ara persim biuat hli, și mat la ram tude. Gargat gamezar. Hoda, am xir, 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 ați as manicuris gam, manicure gamit halda, ara mag. Nahevar, nahevari, meho, ai zani, ma sa uidulop holme, ai zurpase, da, zurzuriani, manicurebi, armi, azrogaul, bazrobaze, da, ai sroact holme, pasta clevis, di, stai crocli, orilari, ertilari, kida mi rep holme, mai scel deba, turacari, muclete, acidon sa tuamat, e holme, roca mi scel deba, da, șeni rota humar, mai surit hom da gavi, zulosta, isit gazleb, isit. Ai se. Ți-aude dihla. Au antepeț, dar tu barbare, arcadmova, mașini marto, ninos, chimezare, ba mara, hormovit, silobare. Zanta și cu irașiert halua bana web diholme, ma gratruțiu, dar cu irașiert halua antep di, cu ira obit, zirita da tabanos. Cu irașiert hal bana obdnen, rasat cu ia tau ida bolund. Da, ma kide ori tashti. Patara, ninostis, odnav didi, barbare suista, mokret, ovel sa ramoti holme, magit daurbodi zemot, kvebotro, amatoi ceau, andi, campe, rebi, aragaza, anisro, da, e banat, da. Echla uke, gava beuret. Trecamoșubit, vantep, echla abanos. Arts vante, prahot cu țigaro e banavat, isak miruar da, tot țigan e banavat. Ardam ci de voda, anteba și ci de voda, nu cam ci de voda, nu da. Au zapulovit chidem tlat caia. Arts kmar min da holme, ițian ro, ame garit ca vate ne fie, tu abandon, abandonușia și eu idrenda, argamu idrenda, nise. Ioan este periodie, zare voda holme și așa. O el drelat obanov, și așa nara. E tiurtez. Ovel drăurat o bană o, da? Tan. Mi-ho isi amac. Mama papuri ma cealca. Ai să rog, gaus meu. Asta mă agară ce idem. Bău și scans, bău scan i agarac. Ara, zoga dat ai zulis i srua, da, cimu, nu le biegen iar mi-o alz. Marto ca pirua, că rău bhacuneb. Ara, unde-ți auzul, ro? Ese helsuat, are taro ciriale. Egre, nino se uos. Ese ismul scop, de dana he hmako. Sudați clebul ligamo din scolme nino. E trele stumari colda. Ion eram hela io. Și uite, tu luați lisa io. Ara, ara, meti io. Ați te meti lisa io, isero. Vehmare, ce ule, pe hazul xa. Ho, atit lisa iknebo, da, da, isit, da, nati sa mogu i da bici. Ho, da, is me ușcebo, da, arau armi da ora abano, și me utkari aba ședi, kara ihla metki ședi, Ioane ședi, met cal cal kelu arsune, orive še ușu metki, eha me zurg smogi hmare bit metki.
Gerionis mi-a chmare bizurk smet, kisana mi-a chmare smet, gamova mi-a chmare smet, chai smet, șen mi-a chmare smet, kisana gamova chai smet. Ioane, gamovita da hleșe, uakde. Kedaha, rogura kioda. Mi-a rătris smet, kitrebuda. Mana ne deida, hvale, sunt gam hreho. Oh, acel kit, izi gam hreho, bau hiro. Kada prike sa uit mouide, deda vegalic tu. Ავით. Რა წყნარი არავინ ვარ არის სახში. სიწყნარია უფრო წყნარი კი. წერა ნომერია ძილი. ა უთოთი დავიფრთხე. უთოთი მივა სიკვდილე ძილი. წავედი. ხო. პროგრესი განიცადა ჩემა ყავა. Ram, anu, ce am lăsat zomașii, vicari de ori nașevar, ci cap esoc, puf, cos, esoc, să cumva, ceaisco. Erti ori trei, erti sami trei, erti sade sușa, cro ori trei manzilze, mă uit ure, David, își eti la mazi, chiar du lova, își eti la mazi, suni, mara sun zevet, obodaros, haot frat, arei co. Erti clopa la ceau alte, tuali mă uit ure, mă ore, tu ceau clopa, mă ore tuali mă uit ure, da, mesame vicar ceau clopa, mă clet. Argamo mi vidam stelobaro ușacru damelia, magra, mehla, ciamoveli, nahevar ca ușacar suiri, e troba indenat moc, medepsroes, am simț ales. Rugul ghidrat. Ușacru acentuis iseu. Magram ais ragața sudige muarac. Trezec davli. Mehut cu ușacar nu și vam țiro medicali, vaci șop. Tieta zeta objectivă ce era în 8 kg șocolată de ceabă. Arăt o niluar, nu aveți o șabat. Se segive, avi samut starva kilo, o șabat. Da, e hlam na hot randeni kilo viknevi, o șabat. Tu da vikeli, gana hept. Tu hmara mă uite, se gheata vikeli. Am șocolată mai mocmet. Zabel, zabel, e hlam atla, ucam o saramo, da, sac marisat. Tu are tu că carga da e toboda. Ată și upru arăci, aina, he? E ca cu pro, ceansro, Natalia Mindia, na he? Mă gândeam să ne-am greșit. Ucui că arăt să ramu. Tavali, hlame, abahe da abaho, hvalam de, mama al video unde. Arăt.